ყველაფერი იწყება იდეით. გაუმარჯოს, მე ვარ სმა ალექსი. ამ ვიდეოში მე თქვენ განახებთ. მე ვარ სმა ალექსი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით. გაუმარჯოს ყველას, ეს არის Play. არ ვიცი რამდენი ვშავ, მაგრამ ამ წესით უნდა შედე. გამარჯობა, მაინტერესებს გჯერათ თუ არა წინასწარმეტყველებს. აი, წარმოიდგინეთ იგივე ადამიანი, რომელიც ზუსტად გეტყვით ხვალ რომელი ფეხბურთის გუნდი გაიმარჯვებს. ქართველებზე მეტად ვინებს უყვართ ძაღლები? რომაელებს. მარტო სიმპტომების გამო არ არის სოფის ვირუსი ძალიან საშიში. ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის პრობლემის მასშტაბი. გამარჯობათ, მე ვარ ვატო და ეს არის არხი აქს. ბოდიში. სად ვარ ან აქ რატომ ვარ? ბიჭებო, გთხოვთ. ღმერთს ფიცა ვარ, არაფერი დამიშავებია. რაც არ ვიცი რა გითხრეს, მაგრამ მოგატყუეს ყველაფერი. მართლა სახლში მელოდებიან, გთხოვთ. ძალიან ინერვიულებენ. პოლიციიდან ხართ თუ რა ხდება ამ იღზე? რატო ვარ დაბმული? გამეცით რამე პასუხი. ყვირილი ტყუილად არ სადო. ვერავინ გაიგებს. რა ყვირილი? ვინ ხართ და რატომ მომიყვანეთ ამ უცნაურ ადგილას? კარგად იცი ვინც ვართ. ჩვენ კიდე ვიცით შენ ვინ ხარ. ვატო ხუბულია, დაბადებული 2001 წელს. დასაოჯახებელი. ძირითადი საქმიანობა უსაქმურად ჯდომა, რასტის თამაში და საიდუმლო ინფორმაციის მოძიება ანარქიის დამყარების მიზნით. ასე რომ შეეშვი თვალთმაქცობას და შენთვისვე აჯობებს თქვა, რატო იკექები ჩვენ საქმეებში? ხალხო, რა საიდუმლო დოკუმენტები და ანარქია? ერთი უბრალო იუთუბერი ვარ, რომელსაც სამეცნიერო პოპულარული კონტენტის კეთება უნდა. არ ვიცი რა საქმეებზეა საუბარი. ასეთი სუსტი გამართლებით ბებია შენი მოატყუე. დროზე თქვი ყველაფერი. ყველაფერს ვიტყვი, მართლა. ოღონდ აქედან გამიშვით. მაგრამ რა უნდა ვთქვა? ჯერ იმით დაიწყე, რას აკეთებ რეალურად მაგ შენ აქსიომაში. იქიდან არაფერს, რასაც თქვენ მაბრალებთ. აქსიომა მხოლოდ იმისთვის შევქმენი, რომ ხალხს სიმართლე ვუთხრა სხვადასხვა მითებსა და კონსპიროლოგიაზე. იქ უბრალოდ საჯაროდ ხელმისაწვდომ მასალას ვიძიებთ და ვიდეოში საინტერესოდ გადმოვცემთ. არაფერია ამაში არალეგალური. ვიძიებთ? ესე იგი აღიარებ, რომ მარტო არ მუშაობ. ხო, სამეგობროში მარტო არ ვიყავი შემესნების სურვილით და ამიტომ ერთი იდეით გავერთიანდით მაყურებელში კრიტიკული აზროვნების განსავითარებლად. რა არის ამაში ცუდი? მაგას ჩვენ გადავწყვეტთ. კრიტიკული იდეების გავრცელება, ასე ჩაწერე. ესე იგი ხალხს კრიტიკას და დაფარულ ფაილებში ქექვას ასწავლით? არა, კრიტიკული აზროვნება კრიტიკას კი არ ნიშნავს. ჩვენ უბრალოდ გვინდა ხალხი მარტივად არ ტყუვდებოდეს მაგას წინასწარმეტყველებით და მსგავსი ტყუილებით. სურს რომ ფაქტების და დადასტურებული ინფორმაციის მიწოდებით სიმართლე ისეთი კუთხით დავანახოთ, რომლიდანაც მაყურებელი ბრმად კი არ მიიღებს ნათქვამს, არამედ დაფიქრდება და დამოუკიდებლად მივა დასკვნამდე. ჩვენ არა რაიმე კონკრეტული იდეის, არამედ სიმართლის ძებნის პროპაგანდა გვინდა. დაფარული ფაილები კიდე თვალით არასდროს მინახავს. ყველა წყარო, რასაც ვიყენებთ ინტერნეტში, შეგიძლიათ მოიძიოთ. აღწერაში მიწერია ყველაფერი, გადაამოწმეთ. კაი, შევეშვათ მაგ თემას. ვანგა და მისნაირები არ მოგწონს, ხო? და მაშინ რატო დაეძებდი მოჩვენებებს კახეთში 2019 წელს? ზუსტად ამიტომ გავაკეთეთ არხი აქსიომა. მეც მოტყუებული ვიყავი და 1000 სისულელის მჯეროდა. მაგიტო ავიღე კამერა და სულების ძებნა დავიწყე კახეთში. მერე უცხოელი იუთუბერების დახმარებით მივხვდი ჩემ შეცდომას და გადავწყვიტე YouTube-ზე მეჩვენებინა ხალხისთვის ის, რაც თავის დროზე მე გავიგე. როგორი კეთილშობილური წამოწყებაა. თუ ასეთი პატიოსანი ხარ, 2015-ში Mein Kampf-ზე ვიდეოებს რატო იღებდი? რა Mein Kampf-ი? ეს Minecraft-ია. კარგი, მაშ ვინაა ჰიუსტონი და რა კავშირი აქვს შენთან? ჰიუსტონი ჩემი ძველი არხის სახელია. აქსიომებს მსგავსი არხის წამოწყება 2022 წელსაც ვცადე და მეგობრებთან ერთად სიმპსონებზე მითის გაქარწყლება ვცადეთ, მაგრამ ვიდეო არ გამოგვივიდა და დაიშალა გუნდი. ამჯერად ჯერა ყველაფერი გამოგვივა. მიხვდით რომ არაფერი დამიშავებია? გამიშვით, ვიდეო მაქვს გადასაღები. აქედან არსად წახვალ, სანამ ჩვენ არ გვიტყვით. როგორც ჩანს, ჯერ კიდევ ვერ ხვდები, რატო ხარ? ამიტომ მიგანიშნებ. ჩვენი დაზვერვის ინფორმაციით, შენ ხელს ჩავარდა ამერიკის თავდაცვის ძალების საიდუმლო კლასიფიცირებული დოკუმენტი. კონოფ 8888. ასე რომ შეეშვი სისულელეებს და დროზე თქვი, საიდან გაქვს ეს გეგმა? რა? როგორც ჩანს, თქვენ იმდიურ რომ მოვლენებს ჩამორჩა, რადგან კონოპ 888 უკვე 11 წელია რაც საჯარო წვდომაშია და ის მხოლოდ იმიტომ დამჭირდა ახალი ვიდეოსთვის, რომ ხალხს რეალურ ზომბი აპოკალიფსზე მოუყვე, რაშიც აშშ-ს მთავრობის ოფიციალური გეგმა ზომბებთან საბრძოლველად ძალიან დამეხმარება. ეს ყველაფერი არ არის? რატომ მყავს დამწყდეული ცოფიანი ადამიანი და რა ექსპერიმენტებს ატარებთ მასზე? რა ექსპერიმენტები? ეს ჩემი მეგობარია და უბრალოდ სკეჩს ვიღებთ ცოფზე. სამეცნიერო პოპულარული კონტენტის აზრი ისაა, რომ ინფორმაცია ხალხს მარტივად და სახალისოდ მიაწოდონ. ამიტომ ვდგავთ ასეთ სკეჩებს, რომ ვიდეო მოსაწყენი ფაქტების ჩამოთვლა არ გახდეს. კარგად მომზადებულ ხარ. მაგრამ ჩვენ მაინც ვერ მოგვატყუებ. ყველაფერს მეშოლე! კიდე კაი საკმარისად კვლენები არ აღმოჩნდა, რომ ეს წაეღოთ. ეხლა სამალავე უნდა ვიპოვო და იქ დავასრულო ვიდეო. ხო, ესენი ვერ გამაჩერებენ. შანსი არაა. შანსი. მოიცე, მოიცე.